მოვიმატეთ ამ ახალ წლებზე და რამე უნდა ვქნათ რა არ ვიცი. აი მე ზუსტად ვიცი რომ ინდაურმა გამასუქა რა. მოიცე გე ზუსტად რა იცი რომ ინდაურის ბრალია ხო. გოგო წინა დღე სანამ დაკლავდნენ თვალებით მანიშნა იმეკიწავა, მაგრამ შულ შენზე ვიძიებო და ნახე. გველი რა გველი გოგო ინდაური იყო. გოგო გადატანით იმშოვობი თქვი რა გჭირს. აუ ეს გადატანითები არ მიხსენოთ ხო ხო გთხოვი არა რა. აუ ვიკერე მაგარიდია მე მოწვა. აბა ეხა მე ვიცი როგორ უნდა დავიკლოთ. აბა რესტორანში მივდივართ. ძალიან ბევრ საჭმელს უკვეთავთ, თავის ხაჭაპურებისაცივების იმ ყველაფერს უკვეთავთ და სხვას ჩუქნით. მოიცა, მე რჩენანერად ვიკლებთ. გოგო, ის არ გაგიგია, რასაც გასცემ შენია და რაც არა დაკარგულიაო. ხო და ჩვენც გავცეთ რა და დავიკლეთ. იმენა გენიოსი ხარ და ბაბშე. მაგეთ ვარ გამართლა, ის ძალიან მაგარი იდეა მაქვს. აბა, წავა და კუჩს საერთოდ ამოვაღებინებ რა. მოიცა, იგი მუშავებს, მე გოგო. ჩემ მეგობარი როას. აა, სალი ხო იცი? ხო. მაგას ეგ ყოველთვის ხცივდებოდა და თურმე ყოფილა გლანდების ბრო. წავიდა, ამოაჭრევინა, ვაფშე აღარ გაციებულა. აი რა. აუ ეგ კი არა დილის მერე არ გუჭამიან რომელი საათია? აუ. ბაბუ. ბედინო. ბაბუ რომელი საათია გითხარი სა? რომელი საათია? საათი. ბედინო საათს როგორ ვერ გეტყვი? საათს კი არა კალენდარს გეტყვი ახლა. მოიცა ბოდიშ ერთით და ახლა ვეგეტყვი. შამილი გამარჯობა. მადლობა არამიშავ. შენ როგორ ხარ შამილი? რას ლაბარებო, კაც? არამშველისაც. გაცხონოს მერთმა. აღარ გამახსენდა იგი მტარიროა, ბოდიშ, ასთან დაგა. მურთას გამარჯობა, მურთას. მურთას რა მინდა, თუ იცი? შაკოს ნომერი მინდა, სასწრაფო ჩამიგდე ტელეფონი და გამოცვალე, აღარ მაქვს ნომერი, მის ჩამიგდე შაკოს ნომერი რა. ხო, კაი, მეტი გელოდები. ახლავე გოგოებო, ახლავე საათს გეტყვი, წამი წამში გეტყვით რა, წამი წამში. თქვენ არ გარი გოგოებს, მაგას არ მეტყვი კაცო. ხო, გამარჯობა, შაკო. შაკო შენ რო ის ქონდა მაგარი საათი რო ქონდა რაღაცა შვეიცარიული საათი რაკენ ის გააკეთე მითან ეგ ამკეთებელთან აა არ გაიკეთებია რას ლაპარაკობ გას ბოდიშა აუ ბაბუ არ მოინერესებს რა ამდენი ხანი რა თუ კიდე ჩემი სამის ნახევარი ყოფილა კაცო რა ბაბუ გაიცარე რას ლაპარაკობ აუ ეს კი არა დღეს ხო თემა უნდა ვნახო პირველად მე რა აი ესე როგორ ნახო რა მაგრად მიტყდება რა გავაკეთო რა დაიკიდე რა ის საერთოდ არ აინტერესებს შენ ვიზუალი და მარტო შენ შინაგანი სამყარო აინტერესებს რა ე რა სიწახი ხა მიყურებ და მატყუებ რა ნაირა სანამ ჩემ შინაგან სამყაროს გამოივლის 100 კილო ცხიმი უნდა გამოიაროს აა ეგეც აი აღარ მაინტერესებს დაჯექი და ამწამინე დიეტაზე ვარ ხო всё ბაზარი არ არის დიეტაზე ვარ აუ ძალიან მომშივდა რა დროს დიეტა. აუ მოდი რა გიხვეწე, აი დაჯექი. და მომეცხელი. ორშაბათიდან ვიწყებ დიეტას და всё. ორშაბათს არ გადავაცილო. რა? სკვერს ხო ხედა? ორმსუკანკალს? მერე რას თქვი ხე? კაი, კაი, კაი ძმა. აი, კაი არ მინდა, კაი. გოგოებო, ჯანზე ხარ და კაცროთ მანქანაზე წამიკარტხელი რა. შენ ბიჭო, ახლა დავაია თენა ჯანზე. და გენერატორ შევისუბე და просто დავიკლებ წონას და ამას თუ დიდარუტი რომ მე არ ვიყო ხალი რა. შემხედე წამი. ჩამეწე ცოტა თავი. აი, გიყურებ, გაკვირდები, ულვაშები გაკლერე იმენა პატა ხარ გულიაშვილი. გაგაჯავა, ხა მაკაცის იმაში იყავი გადაცემაში ამასინათ რა და ისეთი მაგარი ანეკდოტი მოვყევი და ისე მაგრად მოვყევი რომ სასტავი დავხოც ესიც. შე? ხო. იდი ელა, ელა აუ ბიჭო, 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 ბიჭო. აუ აუ რა ბიჭი მოდი, შეხედე გოგო. ვაიმე, ბიჭი კერათა მალი. რატო? რო სტომალი არ ცდას მერტო. ვინა? ტელეფონი გირეკავს. აუ აუ რეკავს. ალო. ხო ნიკუშ. რა, პარკში გაიარე და გოგომ გავდა ძალიან. ბეჰემოტივითი ხო? ვაიმე, არა, რას ვაპარაკო? მე ხო საზღვარ გარეთ ვარ და შოპინგზე მივდივარ. ხო, წავედი, წავედი მეჩქარებ, გნახავ მერე ხო? ვაიმე, რა მეშველება მერე ხო, რა უქნას? ხო, ვერ მოვიტყუებია რა. აუ ეგ კი არა მაგარი იდეა დამებადა ეხა დედაც ერთი ამბიჭების რა. რა, სუხიშვილების დიეტაზე დავდგეთ. აუ არა, ეს რა სუხიშვილები. ო, მაშინ რისიონის. არც ეგ. ო, აბა ან სამ რუსთავის დიეტამ არ გაამართლა, არ იცი? აუ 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 აუ. აი მე თემო მირეკავს. აუ გიხვეწები, მოდი რა შემიპასუხე რა, არ მინახმაზე შემატყობს მომატებული რა ვარ. რა მე მოი. ალო. ხო თემო, ხო კი პარკში ვართ, გამოდი ხო? ხა? გოგო აქ ვარო ხო და მოდის ხო და შენიცი. რა უქნა ეხა, მოს. გამარჯობა. თემო, პრივეტ. პრივეტ. თემო, რა გჭირს, არ უნდა ჩამეხუტო?
არა იცით ჩემ მეგობარს შეძლოთ ვიდეხა თქვენ რომ ჩაგეხუტოთ ძალიან უხერხული მდგომარეობაა. ნინი ვარ, შემომხედე რა დაგემართა. უბრალოდ ეხლა საახაცაც ცოტა მოვიმატე, ბევრი კი არ არის. არა, შეხუმროთ კაცო, ველოდები ჩემს მეგობარს. მე ვარ, აუ როგორ და რა ნინი ხარ კაცო, მე ველოდები მეგობარს და ერთი წამ. აი შე რო გიყვარს იმას გავაკეთებ. რას გავაკეთებ? გიტარა, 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 ანგები ძნებოდა თან. ნინი შე ხარ? მე ვარ. უბრალოდ ცოტა ვიცი რა მოვიმატე რა. არა, ისა ფოტოებში სულ სხვანაირი იყავი და მაგიტოვებიც არის ბოდიში რა. საცივი სამფავია. ეს მარტო საცივი სამფავია? არა, საცივი აქა, აქ გოზინაყი და ტკბილები. აა ხო. აი ეს თაი გული ჩემგან. აი ვატოვა ძალიან დიდი. არა, მთლიან დაიღე კაცო. არა, არა, დიეტაზე ვარ იყოს საერთოდ. აა. ხო, ისე ცოტა მომატებული ხარ. ფოტოებში სხვანაირი იყავი და ისე არის, არაფერი, აი ორი დღე არაფერი არ მიჭამე და დავიკლებ ეგრევე. ახლა, ხო და ეს ნიკაპზე რა რა დამწრობა რა? ეს არაფერი, კაცვიდან ტაფიდან ჭავდი და ეთქვა მიმიწვა. ლავი, მეტი კინოთეატრში წავიყავთ ხომ არა? თუ გიდა კანჯზე წავიდეთ, თუ გესიამოვნებათ, რა ვიცი. არა, დიეტაზე ვარ. მომისმინე, გახსოვში რომ შენ პირდი საჰერობუშტ გაგსაინება? გამოიწა. დღეს წავიდე. გამოიწა. სხვა წონები არის საჭირო საჰერობუშტზე და მე გავალ ისმება, დედაჩემი მირეკავს, ბაბუა ოფილად სუდათ და რანაირი ტელეფონი არ წაგიღიან ხელში საერთოდ. აა მე ყურში მაქვს ის მობილური ჩამონტაჟებული და მე შეგეხმიანები ორი წამი არ შეგეხმიანები შეიძლება როცა იქნება შეგეხმიანები დაიკიდე რა ერთი მაგისიც რა. აი დავიკლებ წონაში და დაგვიბრუნდება ყველა დაიკიდე. შო მე არ მეშენი არ ვიცი დღეიდან ვარ დიეტაზე რა. გაზარია რა მე დიეტაზე ვარ. ბადენო გიზური მეგირეკავდი მოკლედ მაგარი სუფრა გელოდება, კაი წვადი, კაი ხაჭაპური, თავისი მაგარი ღვინო, თავისი ყველაფრით. მოკლედ გელოდები. ერთი დიეტის დედა რომ მოკლედ მაგარი ღვინო.